ისტორიული დღეა. საქართველოს უბრუნდება დიდებული დედოფლის ყველაზე ტრაგიკული ბედის მქონე. უცხო მიწაზე მოწამეობრივად აღსრულებული წმინდა მოწამე ქეთევანის წმინდა ნაწილები. 2017-18 წლებში ინდოეთიდან საქართველოში მოსალოცად ჩამობძანებული წმინდა ნაწილები ისევ ინდოეთში დაბრუნდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ თხოვნით მიმართა ინდოეთის პრემიერ-მინისტრს, რომ საქართველოსთვის წამებული წმინდა დედოფლის ნაწილები სამშობლოს დაბრუნებოდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის უშუალო დავალებით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და საქართველოს საელჩო ინდოეთში წლების მანძილზე მუშაობდა ინდურ მხარესთან, რომ მიღებულიყო ეს ისტორიული გადაწყვეტილება. ინდოეთის მთავრობა ქართველი წმინდანის ნაწილები საქართველოს გადმოსცა. და დღეს სამების საკათედრო ტაძარში ქართველი დედოფლის წმინდა ნაწილებს მოაბრძანებს საქართველოს ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი ბატონი დავით ლორთქიფანიძე. ეს სიწმინდე გადაეცემა ქართულ ეკლესიას, ქართველ ხალხს, რომლისთვისაც თავი გასწირა კახეთის სამეფოს დედოფალმა. ქეთევან წამებულის ღვაწლი საქართველოს წინაშე განუზომელია. სოვნა მარადიული ხალხის სიყვარული დიდებული დედოფლის მიმართ გამორჩეული. 1624 წლის 26 სექტემბერს ქეთევან დედოფლის აუწერელი სისასტიკით წამების შემსწრე ავგუსტინელი მისიონერები დიდხანს ეძებდნენ მის საფლავს. ვინ გახდება ის ბედნიერი, ვინც მიაგნებს საფლავიდან ამოღებული წმინდა ნაწილებით თავის მონასტერს გაამდიდრებს. პორტუგალიელმა მისიონერებმა იპოვეს და დიდის პატივით დაასვენეს მონასტერში. ქეთევან წამებული გამორჩეული წმინდანია მთელი ქრისტიანული სამყაროსთვის. განსაკუთრებული პატივისცემით მოიხსენიება ქართველი დედოფალი კათოლიკური მისიების ისტორიულ წყაროებში, თვითმხლელების მონათხრობში. გარდაიცვალა დიდებული დედოფალი და წამებული ქეთევანი, რომელიც მიწიერი დედოფლიდან ციური დედოფალი გახდა. წერდა ამბრესიუ დუშ ანჟუში. ქეთევან დედოფალი სარწმუნოებისთვის ეწამა. საქართველოს ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა. ქეთევან წამებული საუკუნეების მანძილზე სარწმუნოებისა და სამშობლოსთვის თავგანწირული დაუმარცხებელი სულის სიმბოლოა. დღეს წამებული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები სამუდამოდ ბრუნდება საქართველოში. ბრუნდება საქართველოში, რომელმაც საოცარი დედოფლის მსგავსად გრძელი და მძიმე გზა განვლო. დიდი ხნის მოლოდინის შემდეგ ქართველი ხალხი მარადიული მადლიერებითა და წრფელი სიყვარულით მიაგებს პატივს დიდი დედოფლის წმინდა ნაწილებს.
Vakurtkhenuts mideso da unetareso meupeo. Vakurtkhelars gmerti chveni qoladve atstamaradis da ukuniti ukunisamden. Oh,
შენი თაგევედრებით ისმინე და შეგვიწყალე. Ჩვენი სამთავრობისა და მხედრობისა მისისათვის. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტისა დიდი სამეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის ყოვლა სამღვდელოთა მიტროპოლიტთა მთავარეპისკოპოსთა და ეპისკოპოსთა და ყოველთა ქრისტეს მიერ ძმათა ჩვენთათვის. Ცვილისა და ყოვლა პატიოსნის ამის ტაძრისა და მაშინა მშრომელთა, მგალობელთა და ქამდგომარეთა ერთათვის, რომელნი მოელიან შენ მიერ დიდსა და მდიდარსაც მგალობასა. ჩვენი ღმერთო მასხოვარო ჩვენო სასო ყოველთა კიდეთა ქვეყანისა დაო და რომელნი არიან ზღვათა შინაშორს და მხინებელ და მოწყალე ექმენ მეუფეო შეცოდებათა ჩვენთა და შეგვიწყალე ჩვენ რამე თუ მოწყალე და კაცთმოყვარე ღმერთი ხარ და შენ დადიდებას აღვავლენ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. Ყოვლაც მიდა უხდის მშობელო გვაცხოვნენ ჩვენ. ო დიოსე საქეული დასა დიდება შენ და ქრისტე ღმერთო სასოებაო ჩვენო დიდება შენ და დიდება მამა სადაც ეცადაც მინდა სასუცად სავარდის და უკუნიკი უკუნისამდე ამინ. უპალო შემიცვალე, უპალო შემიცვალე, უპალო შემიცვალე. ჭეშმარიტმა ღმერთმა ჩვენმა მეოხებითა ყოვლად უხსნელისა დედისათვის წმინდათა დიდებულთა და ყოვლადქებულთა მოციქულთა წმინდისა დიდისა მოწამისა დედოფლისა ქეთევანისა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენ ვითარცა სახიერა არც და კაც მოყვარე. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი. თქვენ აღმატებულებავ ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენ აღმატებულებავ ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენ აღმატებულებავ
ბატონო ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრო, ყველა სამდენონო მღვდელმთავარნო, პატიოსანო, მამანო, დედანო, ქრისტეს მიერ საყვარელნო, ძმანო და დანო, გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ოცვაკურთხევას. მე-17 საუკუნე უმძიმესია საქართველოს ისტორიაში. წერი აღარ დასჯერდა ქვეყნისთვის ვასალური პირობების საყენებას და ერის სრული განადგურება მოინდომა. ამიტომაც ძირითადი წნეხი ქართველებზე ხორციელდებოდა. ზეწოლა იმდენად დიდი იყო, რომ ქართველთა ნაწილმა რჯული შეიცვალა, ზოგმა კი ეროვნებაც. დიდი ნაწილი მაინც ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას შეეწირა, ან უცხოეთში გაყიდეს მონათა ბაზარზე. კახეთი, ქართლი, მესხეთი, იმერეთი, აფხაზეთი და სხვა კუთხეები მუდმივი შემოტევების გამო მოსახლეობისგან ლამის დაიცალა. საბაგიეროდ უცხო ტომები ყველა მხრიდან შემოვიდა და ადგილობრივების ტერიტორია დაიკავა. სწორედ ამ პერიოდში იყო, რომ ჩვენი სარწმუნოება ეროვნების სინონიმად იქცა. ანუ მართლმადიდებელი ნიშნავდა მხოლოდ ქართველს. ეკლესია უნარჩუნებდა ხალხ სიმტკიცეს, დააძლევდა ძალას, უშიშრად შეგებებოდნენ განსაცდელს. ამიტომაც ამ პერიოდში მრავალი შეემატა წმინდანთა დას. დავით გარეჯის უდაბნოში მოწყვეტილი 6000 ბერი, 9 ძმა ხერხეული ძე, დედითა და დით და მარაბდის ველზე შეწირული 9000 გმირით, წმინდა ლუარსაბ მეფე, წმინდა ევდემოს კათოლიკოსი, წმინდა ელისბარ შალვა და ბიძინა ერისთავები და რა თქმა უნდა დიდმოწამე ქეთევან დედოფალი თავის მოძღვართან მოსესთან ერთად წამებული. წმინდა ქეთევანი გამორჩეულია თავისი უმძიმესი ცხოვრებით, არამარტო ჩვენს რეალობაში, შეიძლება ითქვას სოფლიოშიც. მეუღლის სიკვდილი, მამამთილისა და მაზლის მეორე მაზლისგან მოკვდინება, შვილის თეიმურაზის განსასწელებით სავსე ცხოვრება, შვილიშვილების წამებით აღსრულება, 12 წელიწადი ტყვეობაში ყოფნა და ბოლოს ენით აუწერელი ტანჯვის დათმენა. დღეს ჩვენ ვართ დიდი და ისტორიული დღის მომსრენი. ის, რაც წლების განმავლობაში იყო სანატრელი და მიუღწეველი, დღეს შესაძლებელი გახდა. ინდოეთის მთავრობამ უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო. ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი საქართველოს მუდმივ მფლობელობაში უსასყიდლოდ გადმოსცა. ამიერიდან ჩვენს ქვეყნებს შორის ტრადიციულ კულტურული სიახლოვის განმამტკიცებელი წმინდა ქეთევანიც იქნება. აღსანიშნავია, რომ წმინდანის საქართველოში დაბრუნება არის 3 წლის შრომის შედეგი, რომელიც ჩვენმა ეკლესიამ და მთავრობამ ინდოეთის მთავრობასთან ერთად გასწია. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ ინდოეთის პრემიერ-მინისტრს ბატონ ნარენდრა მოდის, რომელმაც ეს ისტორიული გადაწყვეტილება პირადად მიიღო. ჩვენ ასევე დიდ პატივისცემას ვუდასტურებთ და მადლობას ვუხდით ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ სუბრაჰმანიამ ჯაიშანკარს, რომელმაც დედოფლის წმინდა ნაწილი საქართველოში ჩამოაბრძანა. გვინდა ჩვენი დიდი მადლიერება გამოხატოთ უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიმართ, რომელმაც თხოვნის წერილით მიმართა ინდოეთის მთავრობას საქართველოსთვის გადმოეცათ დედოფლის წმინდა ნაწილი. ასევე დიდ მადლობას ვუხდით საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ დავით ზალკალიანს და საქართველოს საელჩოს ინდოეთში. დღეს, როდესაც ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი საქართველოში სამუდამოდ ბრუნდება, კვლავ ჩაგვესმის მისი ბოლო სიტყვები, სახარებისეული სიტყვები. არ უნდა შეგვეშინდეს მათი, ვისაც ძალუც ხორცის მოკვდინება, არამედ გვეშინოდეს მათი, ვინც სულსა და ხორცს წარგვიწმეთს. ამინ. ბატონო პრემიერ-მინისტრო, შეიძლება წანეთ თქვენს.
მეუფეშიო. მოგესალმებით, მივესალმე საქართველოს პრეზიდენტს. მივესალმე ჩვენს მეუფეებს, წმინდა სინოდის წევრებს, მამებს, დედებს, ჩვენს მრევლს, ჩვენს ხალხს. მივესალმე კიდევ ერთხელ ჩვენს საპატიო სტუმარს, ინდოეთის საგარეო საქმეთა. და კიდევ ერთხელ მე მსურს გამოვხატო მადლიერება, მადლობა გადავუხადო ინდოეთის პრემიერ-მინისტრს ამ უპრეცედენტო გადაწყვეტილებისთვის. დღეს ისტორიული დღეა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. თითოეული მორწმუნისთვის. თითქმის 400 წლიანი განშორების შემდეგ ჩვენ სამშობლოს დაუბრუნდა ჩვენი დიდი დედოფლის, წმინდა ქეთევან წამებულის წმინდა ნაწილები. ქეთევან დედოფლის წამებას თავის დროზევე მოყვა ჩვენი ქვეყნის გამოფხიზლება და ეროვნული ცნობიერების არნახული აღზევება. მისი გმირული ცხოვრება რწმენისა და სამშობლოსათვის თავდადება სამაგალითოა დღესაც და ყოველთვის ასეთად დარჩება. გუაში წმინდა ავგუსტინის სამონასტრო კომპლექსის ნანგრევებში გათხრების დროს აღმოჩენილი წმინდა ნაწილების ფრაგმენტები ინდოეთის რესპუბლიკის მთავრობის მეტაურის გადაწყვეტილებით, როგორც მოიხსენებათ, მუდმივ ფლობელობაში გადმოეცა საქართველოს. გულითადად კიდევ ერთხელ მივესალმები და მადლობას ვუხდი ინდოეთის მთავრობას და ინდოელ ხალხს. ეს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავების საუკეთესო წინაპირობა. მინდა ვთქვა მას, გადასცეს ქართული ხალხის მადლიერება ინდოეთის მთავრობას და ხალხს. ვულოცავ ამ მნიშვნელოვან მოვლენას მთელ ჩვენ საზოგადოებას. მერტი იყო ჩვენი ფარველი. ინდოეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრი დოქტორი ჯაიშანკარი. Metropolitan Sheo, President, Prime Minister, Reverends, my Georgian brothers and sisters, Gamar Choba. Today is a special day, not only for Georgia, but also for India. I have the honor to hand over the holy relics of St. Queen Ketavan to the people of Georgia. I consider myself blessed that the purpose of my first visit to Georgia is such an auspicious one. მეუფეშიო, მე თქვენო აღმოტებულებაო ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენო აღმოტებულებაო ბატონო პრემიერ-მინისტრო, ჩემო ქართველო ძმებოდადებო, დღეს არის განსაკუთრებული დღე, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ასევე ინდოეთისთვის. მე მაქვს დიდი პატივი გადმოცეთ წმინდა ნაწილები, წმინდა მოწამე ქეთევანისა განმოციის საქართველოს ხალხს. მე ვთვლი ჩემ თავს დალოცვილად, რომ ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში ესეთი კურთხეული აღმოჩნდა. The holy relics were preserved at the St. Augustine Church in Goa since the 17th century. Given the immense spiritual value that this relic holds for the people of Georgia, we had kept the sacred heritage as our own. Its return is a testimony to our warm and friendly relations. წმინდა ნაწილები იყო დასვენებული წმინდა ავგუსტინეს ეკლესიაში გოაში 17 საუკუნის შემდეგ. გათვალისწინებით იმ უდიდესი სულიერი ღირებულების, რომელსაც წმინდა ნაწილები ფლობდნენ საქართველოს ხალხისთვის, ჩვენ ვინახავდით ამ წმინდა მემკვიდრეობას როგორც ჩვენ საკუთარს. I particularly thank the good people of Goa who have been such reverential custodians of this holy treasure. They have done India proud by being true to our tradition of respecting faiths. ჩვენ საპასუხოთ, ეს არის გამოხატულება თბილი და მეგობრული ურთიერთობისა. The martyrdom of St. Queen Ketavan is a story of courage and sacrifice. Her relics were taken to India by two devoted Augustinian monks who witnessed the last years of her life. One part of the holy relics still remain in India as a reminder of our shared past.
but the part which has now come back permanently to Georgia due to the decision made by Prime Minister Modi will surely inspire generations to come in this land. ჩვენ განსაკუთრებით მადლობას უხდით გოას ძალიან კარგ ადამიანებს, რომლებიც ესეთი მოწიწებით ინახავდნენ ამ წმინდა სხეულის ნაწილებს და ამ წმინდა საგანძურს. ჩვენ ვართ ამაყები იმითი, რომ ჩვენ ტრადიციებს ცემთ, პატივისცემას ცმენებს. წმინდა მოწამეობა, წმინდა ქეთევანის არის ისტორია გამბედაობისა და მსხვერპლშეწირის. მისი ნაწილები ინდოეთში დაასვენეს 2 ავგუსტინელმა ბერმა, ვინც მოწმე იყო მისი უკანასკნელი ცხოვრების წლების. The presence of some of the relics in India and Georgia is a bridge of faith between our two countries. I hope that in the coming years, the people of both our nations will traverse that bridge in spirituality as much as friendship. I once again thank the Metropolitan Shio for allowing me to join this sacred occasion. არსებობა ნაწილებისა წმინდა ქეთევან დედოფლისა ინდოეთში და საქართველოში არის ხიდი წმენისა ჩვენ ორ ერს შორის. მე იმედი მაქვს, რომ მომავალ წლებში ჩვენი ორივე ქვეყნის შვილები გაივლიან ამ ხიდს სულიერებისა, ისევე როგორც ხიდს მშვიდობისა, მეგობრობისა. მე კიდევ ერთხელ მადლობას უხდი მეუფე შიოს იმისთვის, რომ საშუალება მომცა მონაწილეობა მიმეღო ამ წმინდა მოვლენაში. მადლობა ეკუთვნის მის უწმინდესობას და უნეტარესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ ილია მეორეს. მადლობა.